საუბრობ ბრონდით ყო პირდაპირ ეთერში და სტუმარით შემოგვიერთ და რეკომეს რო საუბრობთ ზონაზე ხო სწორია ჩვენი ზონა და სიმაგლეს და შეფარდა მაგრამ ახლა გიორგი დაწერა მამაკაცებისთვის სხვა სასამა სხვა შორის სხვა გამოიგარიშეს და რაღაც კატასტროფული კაცითაა ჩვენი სტუმარი ტელეწამყვანი და ჟურნალისტი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მაყურებელს ვეთყვი რომ გავაგრძელებთ ტრადიციას ჩვენი რუბრიკისა ბინების დათვალიერება და რუსკა ჭუმბურიძე იმყოფებოდა შენ სახლში ჩვენი ჟურნალისტი და მოდი ვნახოთ ჯერ სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელებთ სასოსთან საუბარს. GDS შუადღეს ახლებში მოგზაურობას განაგრძობს. ამჟამად ჟურნალისტ სოსო კაციტაძეს ვესტუმრებით. გამარჯობა. საკმაოდ პატარა ბინაა, ხო, კომფორტული ერთი ადამიანისთვის ალბათ. ამ სამზარეულოდან დავიწყოთ. აი ეს არის სამზარეულო. ხშირად გიწევს, ხო, ალბათ აქ ყოფნა, რადგან მარტო ცხოვრობ. კი, თან მიყვარს კერძების კეთება ძალიან. ხო, ხშირად ასამზადებ. უფრო ნახევარ ფაბრიკატებს, იმიტომ რომ დროის ამბავია რაღაცა ბორშჩებს და წმიანებს და რაღაცებს ვერ ვაკეთებ, მაგრამ ძალიან კარგად გამოდის ყველის მაფინები. აბაზანა ტუალეტიც უნდა ნახავთ? კი, ამცი. და მანამდე აი ეს ამ კედელზე გითხარი რა. ხო, საინტერესო წარწერა. რამდენადაც ცალში ბევრ დროს ვატარებთ ხოლმე ადამიანები, მგონია რომ ცოტა ფარი სასაცილო უნდა. ისეთი უნდა იყოს, რომ გაიგოთ ხან და ხან. ხო. ჩემი მეგობრები ძალიან ერთობიან, ეს წარწერები მარტო ჩემი არ არის. ყველა წერს ხოლმე, ჩემი დიშულები მხოლოდ აქამდე წლებიან და ამიტომ ბავშვების წარწერები ამის ქვემოთ არის. დიდები წერს ხოლმე. აი ეს ნახატი ვის ეკუთვნის? მე დავხატე, ეს არის თევზი ტელეფონით ხელში, იმიტომ რომ ძალიან გავს ჩვენს თანამედროვე ცხოვრებას, იმიტომ რომ მუდმივად ტელეფონებში, smartphone-ებში ვარ ხოლმე, თავჩარგულები და რაღაცა კომუნიკაცია გვიჭირს ამის გამო. და თევზებს გავართ ამის გამო. ეს 21 საუკუნის ადამიანის პორტრეტი. ხო, აი მაგ ფაბი მაქსიკვის განმარტებას წერია ზემოთ ადამიანი, რომელიც მუდმივად ტელეფონშია და ამიტომ მაიზამით დიდ ყურადღებას არ აქცევს ხოლმე გარშემოყოფებს. აბა, 21 საუკუნის პრობლემა. წამოდით აბაზანა პალეტში, რა უცნაური მოპატიჟება. ესეც ცირე ზომისა, მოგფერებში გადავწყვიტე, იმიტომ რომ მოვლა ძალიან მარტივია. ეს არის საძინებელი, ფარდების გამოყენება ძალიან არ მიყვარს. აი რატო არ მიყვარს? აი წარმოიდგინე, რომ დილას ზისხვები გავიძებს, როდგები რაღაცა კარგი ხედავა, კარგი ხედი იყო, ახლა უბრალოდ დამახინდა, იმიტომ რომ რაღაც ჩვენებობას იწყებენ. და მისაღები, სადაც ყველაზე მეტ დროს ვატარებ ხოლმე, თან ეს სივრცე ორ ნაწილად არის გაყოფილი, იქეთ აკუთხეში არის რაღაც პატარა სამუშაო კუთხე, აქეთ რაღაცა ეს ტელევიზორის და რაღაცა გაყოფილება. ფარდები ახაც არის? ფარდები ახაც არ არის, ხო. არა, თუ აქაც სცენარეები წყვარებია, ბევრი გაქვს საკმაოდ. ქართიდან გამომდინარე. სცენარეები მიყვარს, ხო. ეს საინტერესო ბუნებრივი ქვა, რომელსაც ქვია უდაბნოს ვარდი, ბუნებრივად იღებს ხოლმე ესეთ ფორმას და ჩრდილოეთ აფრიკაში ძალიან ხშირად არის ხოლმე ესეთ დებს, აწყვია. და ერთი მაქვს ძალიან ძალიან ძველებური კომპასი, რომელიც ხო ესეთ ძვირფასი ნივთია და ძალიან მომწონს. აი ეს. ანა ჯეკ ბეღურას კომპოზიტორი. ეს არის სიზმრების მჭერი, ეგეთოდება Dream Catcher-ი. ეს ცალკე გამზადებული გაქვს. ეს არის ცალცების გამოყენება, ხო, ეგ არის ჩემი მეგობრების ყველა საყვარელი ნივთები. მეც რა დავწერო ეხლა GDS-ს, აი აქ დავწერ, კაი. გამოსაჩენ ადგილოს. ეს არ წაშალო, თორე მოვალ და გადავიმოწამ ხო. ამ წარწერებიდან რომელი მოგწონს ყველაზე ძალიან? აი აქ რა წერია, რომ ეს ფიკუსი ეფარება. Homesick because I no more know where home is. მენატრება სახლი, იმიტომ რომ აღარ ვიცი სად არის სახლი. პატარა ბინადარზეც რო გითხრა, დუჩე, ხო? მაქვია? ხო, დუჩე, დუჩე. ჯეკ რასელ ტერიერია წლინახევრის. მოდი. საშილად აქტიური და ძალიან უყვარს თამაში. საკუთარი ხელით თუ გაქვს რამე გაკეთებული ამ ბინაში? აი ეს თაროა ჩემი დიზაინით, მაგრამ რამე კლიენტად? ხო, მაგრამ აი რა, ანუ მე არ დამიჭედა, მე არ გამიკეთებია, უბრალოდ ავაწყე 3D Max-ში. მე მოვიგონე, ანუ მე მოვიფიქრე, რომ ეს ფორმის მინდოდა რომ ყოფილიყო ეს თაროები. დიზაინით შენ გეკუთვნის, ხო, ამ სახლის? დიზაინით მე მეკუთვნის და გადავწყვიტე, რომ ყოფილიყო რამდენიმე სტილის სინთეზი, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ამის გაკეთება. ვთქვა, ძალიან რთულია, რომ სახლი გადაწყვეტო არტ დეკო სტილში, იმიტომ რომ ყველაფერი მაშინ არტ დეკოს სტილის უნდა იყოს, ვთქვა. ან არტ ნუვო, ან ინდუსტრიული ხდები, ანუ ძალიან ისეთი კონკრეტიკას მოვერიდე მაქსიმალურად და
არის რა ვიცი, სხვადასხვა სტილის სინთეზი. ვერ ვიცხოვრებს სახლში, სადაც არის დიდი დაშვებული ფარდები. სადაც ბევრი ახია ნაცრისფერი, სადაც დაბალი ჭერია და ცოტა სინათლე შემოდის. მენატრება სახლი, იმიტომ რომ არ ვიცი სად არის ჩემი სახლი, როგორ იყო ეს გამეთქვა, მართლა ესეა შენ შემთხვევაში. ეს არის ფრაზა Kings of Convenience-ის ძალიან ცნობილი სიმღერიდან და რაღაც ისეთია. და დაკავშირე შენ ცხოვრებასთან? დავაკავშირე რამდენადაც ჟურნალისტებს ხო ეს მომთაბარე ცხოვრება გვაქვს, ამიტომ ეს ჰომსიკი ჩვეულებრივ არ უკავშირდება მაინც და მაინც ერთ კონკრეტულ ადგილს. ხო არის რაღაც ადგილი, რომელსაც ამბობ, რომ აი ეს არის ჩემი სახლი, ზაბა ბელგიაში, ან სადმე ნებისმიერ სხვა ადგილას, ხო? ცუდია, რომ ჩვენ არ გვაქვს ექსმაქსიტკუს სინონიმი, home, რაღაც მაინც თქვენეთ აღიქმევა. სახლი რაღაც. ჩემი სახლი, სადა თქვენი სახლი? შენ კარგი შესაძლოა. შენ, ეში. ზუსტე შესაძლოა. ჩემი სახლი არის იქ, სადაც ნათია და ნაცაცია არის. ჩემი შვილი და ცოლი. შენი სახლი სად არის? შენი სახლი აქ არის ახლა თბილისში, აი ეს რაც ნახეთ. სიცოცხლე. როგორია შენთვის შენი სახლი? როცა შენ ხასიათს რამე აი ეგ უნდა მეთქვა ახლა რეალურად როცა სახლს არემონტებ ან აშენებ ქმნი განწყობას და ხასიათს რომელიც უნდა იყოს მაქსიმალურად იმ ფორმის როგორ ხასიათზე და განწყობაზეც გინდა რომ იყოს ყველაზე ხშირად ამიტომ მნიშვნელოვანია რომ იყოს მყუდრო იყოს დამამშვიდებელი იყოს ის რაც შენ გინდა რომ იყოს რამდენადაც მე მიყვარს ღია სივრცეები ბევრი სინათლე ამიტომ თუმცა კედლები მუქია შენ სახლში. კედლები მუქია, მაგრამ შემოდის ძალიან ბევრი სინათლე. კომპლექსის ახთენს სინათლე. ხო, შესაბამისად აბალანსებს. აბალანსებს. პირველი სტუმარი, რომელმაც მოახერხა პატარა სივრცეში რაღაცა თავისი სამყაროს მოწყობა. და გაგიჭირდა დაუხმარებოდ, ხო? შენი ხასიათის გამოხატო ამ პატარა სივრცეში, შენი განწყობის. გამიჭირდა თუ არა? რამდენად გაგიჭირდა? საერთოდ არა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი როგორი უნდა ყოფილიყო. პატარა სივრცე განსაკუთრებით რთულია, რომ მოირგო საკუთარ გემოვნებაზე, იმიტომ რომ ბევრი სივრცეა აუცილებელი სახლისთვის, ხო? მისაღებიც, სამზარეულოც, სამუშაო სივრცეც, საძინებელი ასე შემდეგ, ასე შემდეგ და როცა თქვა 50 კვადრატულ მეტრს ეხება საქმე, ხო ძალიან რთულია რომ დაგეგმო, ამიტომ მაქსიმალურად. ეს რა უსტატურად არის მე მგონი დაგეგმელი? უსტატურად არის ათვისებული, ხო? ყოველი კუთხე კუნჭი ჭული არის ათვისებული და პრაქტიკულად არის. რაღაც დახურულ ტიხრებს მაქსიმალურად მოვერიდე და ის რაღაც ღია მსუბუქი ფორმის თარო, იმიტომ რომ ეს რაღაც სამუშაო სივრცეს გამოყოფს ამ საერთო სივრცისგან, რომელიც არის. ხო, თან ერთი მთლიანობა, თან მაინც გამოყოფილი. კი, მაინც რაღაცა ზურგის მოსაცი. გასაკვირი არ უნდა იყოს ჩემი დაკურებით, რადგან დაინტერესებული ვარ და მიყვარს ზოგადად სახლის მოწყობა და რემონტები და ასე შემდეგ, ჩემი დაკურებით ქალებს ბევრად უფრო სიამოვნებთ აი ჩართულობა რემონტში, პრაქტიკულ სამუშაოებში, ხშირად იღებენ კიდეც მონა წილეობას მათ შორის მეც. შენ შემთხვევაში როგორ იყო? მიაბარე მუშებს და წამოხვედი თუ იღებდი თავიდან ბოლოს? არ ხდება. ნუ რამდენადაც გაქვს გამოცდილება რემონტების და მოგწონს, კეცოდინება რომ მუშებს არასდროს არ უნდა ერთო. შენ ეს პროცესი მოგწონს როგორც ნუკას? კი, ძალიან. არ ღლის, აი თუნდაც მასალაზე სიარული რაღაცას ქმნი და ამ ქმნილებას ან ყოველდღიურად ხდება ახალ-ახალი სურათი, კიდევ უფრო გამუჯობესებული და საბოლოოდ მიდიხარ იქამდე რომ იღებ იმ სურათს, რომელიც გინდა რომ იყოს იქ იმ სახლში. ხო და მუშებს არ უნდა ანდო არასდროს, მუდმივი კონტროლი ჭირდება, ხო და რაღაც კონკრეტული მიმართულებების მიცემა. გარდა მაგისა შემსაძლებელი არის, ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო პროცესია. ცოტა რუტინული, მაგრამ მაინც საინტერესოა. აი ტექნიკური დეტალები მე მგონია რომ ძალიან დამღლელია და მომბეზრდება და ვერასდროს ნაკლები ჩართული აქტიურად. პატარა იყო ალბათ. დაახლოებით 2 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. არა, უშენ კარგი მუშები ყოლია. შესაძლოა გამოწესადაც უკადაცრულებდა. სიუჟეტი საუბრობდა სოსო სახლზე, სადაც ვერ იცხოვრებდა და აღწერა ის სახლი როგორია. როგორ სახლში იცხოვრებდი? მას გასაგებია. უფრო დიდი რა იყოს? უფრო დიდი რა იყოს? რაღაცა სტილს დაიცვამდი. ხო, რა არის სტილი, რომელიც ყველაზე მეტად მოგწონს? როცა სივრცე რა თქმა უნდა გაძლევს ამის საშუალებას. ხო, ინდუსტრიული სტილი ძალიან მომწონს, როცა ძალიან ბრუტალური ელემენტები გამოიყენება ხოლმე დიზაინში, მაგალითად, ლითონის საბურავები, ბორბლები. ჟანგიანი ლითონი, ესე უხეშად დამუშავებული კედლები. იცხოვრებდი ესეც სახლში? სიამოვნებით. კი, და ღია ხის ფაქტურა ძალიან ბევრი, ხე, ბუნებრივი.
იმიტომ რომ ინდუსტრიული სტილი არის რაღაცა თან ძველი, თან ახალი, რაღაც გარდამავალი და თან მუდმივად იძლევა იმ საშუალებას, რომ რაც შეიძლება მეტ სივრცეში დააწყო უცნაური ფორმის ნივთები და ამ ნივთებს შორის რაღაცა ისხოვრო ძალიან ისე კარგად ბუნებრივად. საღლი არის ერთი ძალიან ცუდი ბიძი ისეხნია და ეგ არ დაკვირებია. მუსოლინისთან არანაირი კავშირი არ აქვს დუჩეს. არა ნუ რასაკვირველია მუსოლინისთან აქვს კავშირი, მაგრამ არა იმიტომ რომ მუსოლინი მე სიმპათიურება თქვენ რო კარგი პოლიტიკოსი ან კარგი ადამიანი იყო. ყველაზე აქტიური იყო თავის დაძმებს შორის, სულ 6-ნი იყვნენ, ან დუჩეს ყავდა კიდე რამდენიმე დაძმა და რამდენიც ეს ყველაზე აქტიური იყო და ლიდერის პოზიცია ჰქონდა ამ პატარა გოგობიჭებში, ამიტომ ჩავთვალე რომ კარგი იქნებოდა დამერქმია დუჩე. არ ჟღერს ცუდად. არა, ცუდი გამოცდილება გვაქვს ისტორიული და ამიტომ. სანამ უფრო გაფართოვდები და დავუშვათ ახალ ალბათ კარგი დუჩე. ახალ ბინას აირჩევ საცხოვრებლად, მანამდე თუ გეცრება ხოლმე ისე ხშირად ხასიათი, რომ შეიძლება ერთ შენიერთეს თავიდან ბოლომდე გადააკეთო შენი პატარა სივრცე, ან აი შედიხარ ხოლმე სახში და გინდება რომ აი ეს ესე არიყოს და აღარ მოგწონს როგორც არის. ხდება ხოლმე ესე? კი, ხდება. გადაკეთების სურვილი ჯერჯერობით არ გამჩნდება. ჯერ არ მომბეზრდა. ხო, როგორც ისე. ჯერ არ მომბეზრდა ეს სახლი, მაგრამ რო შევდივარ სახლში მუდმივად ვამბობ ხოლმე, რომ აი კედლები რაღაცა ცარიელია და რაღაცა ამას დაამშვენებ და რაღაც არტ ინსტალაცია ან რაღაცა. მაგრამ მუდმივად შემატება პრინციპში მარტივია. ხო, ძალიან მარტივია. ამიტომაც თავიდა როცა ვაკეთებდი, რატო ავერჩიეს მუქიფერები, იმიტომ რომ ნეიტრალურია და ძალიან მარტივია, თქვათ, რაღაც სხვადასხვა ნივთებით აქცენტები გააკეთო, უბრალოდ ფერადი ნივთებით ამით გამოაცოცხლა სივრცე, ხო? ამიტომ არის თქვათ შავიც, თეთრიც, ნაცრისფერიც, ეხლა უკვე ნევი როგორ არის ქართულად არის, მუქი ლურჯი. უკვე ნეიტრალური ფერების კონტექსტში განიხილება ეს მუქი ლურჯიც და იმიტომ რომ ძალიან მარტივია გამოსაყენებლად და ძალიან მარტივია იმისთვის, რომ ხო, რაღაცა შექმნა ისეთი სივრცე, რომელიც თვალს და გულს გაუხარდება. მეგონა რომ სამზარეულო ქალებისთვის, ქალბატონებისთვის იყო ხოლმე საყვარელი ადგილი და თურმე შენც გიყვარს, ხო? ბატონო, კაცები კაი გურმანები ვართ ხოლმე. გურმანები და შეფოთაშორის კარგი, ხო, აი ამას ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ სოფლიოში აღიარებული ფაქტია, რომ კაცი მზარეული ბევრად. არის მე არ ვიზიარებ იმ ფაქტს, რომ კაცები ქალებს რაღაც აი, სოფლიოში არიან ასე შემდეგ. არა, ეგ რა თქმა უნდა, გენდერული დაპირისპირება არ გვინდა. სამზარეულო როგორ მოირგე? ანუ კი პატარა სივრცეა, მაგრამ თურმე იქ საოცარ კერძებს ამზადებ გაერკვა. მიყვარს რაღაც რეცეპტის მიხედვით, რომ რაღაცას რომ მიყვები. ეს ინტერნეტიდან ხოლმე რაიმე კეთის რეცეპტს და აკეთებ. და გამოდის ძალიან გემრიელი რაღაცა ბოლოს ჯამში. ეს ყველის მაფინები სადღაც აღმოაჩინე ინტერნეტში და ნუ ის ყველი ვერ ვიშოვე რომელიც ჭირდებოდა, მაგრამ რაღაცი ჩავანაცვლა. იმერული ყველი. არა, იმერული. ბოლოს ჯამში ძალიან გემრიელი გამოვიდა. გლინტვენის კეთება მიყვარს და კარგიც გამომდის. კარგი. ძალიან დაწყებული. რაღაცა ისეთ რეცეპტ ჩამოთვალა რომ მეკონი. არცო კარგი. ისე კაპატიჟებით სიამოვნე. ნუ ახლა ბრალ ძალიან ცხელა გლინტვენი, ახლა რო ცხელი სასმელია. ახლა მაფინებზე შეკეთებ. რაიმე ცივისას პლის რეცეპტი შეგვიძლია ამოვიკითხო. აა, კოქტეილი. სანგრია არის ფანტასტიკა. ზაფხულისთვის წითელ ღვინოს ჩაღარეს სეზონური ხილი, ცოტა შაქარი დამატებოდ, ნუ ბრენდი მორჩა. და ისხი და დალია გადასარევია. როგორ გებრიელად საუბრობს. ეს კაციტაცისთვის რა არის თავარი სიმყუდროვე? სახშირეს შედიხარ შენთვის რა ქმნის სიმყუდროვეს? მუსიკა. აჰა. მუსიკა და საღამო საათებში ნაკლები განათება, რომ თვალი ძალიან არ გადაიღალოს. დილას მუსიკის წებ, აი რო იღვიძებ თავ მუსიკას მაშინვე. ხო, მაღვიძარაც კი მუსიკაა, რომელიც ძალიან ის ჯღრებით არ მაღვიძებს ხოლმე. ხალხმრავლობა არის ხოლმე შენს პატარა სივრცეში? ხალხმრავლობა რამდენად არის? რამდენად პატარა სივრცეა, ამიტომ ნაწილ-ნაწილ მიწევს ხოლმე მეგობრების მიღება. სანამ ეს ნაწილს მასმისულ, მანამდე მეორე ნაწილი მიგდანის. არ არის ხოლმე ალბათ ეს დღე, როცა ეს და მე ამ ყველაფერს ავაგებ შენ თვითონ. ხო, აი მე როგორ სახლის დიასახლისი შენ თვითონ. ხო, მე თვითონ ავაგებ. ეს ძალიან დამღლელი პროცესია. თან ერთჯერადი ტურჩის გამოყენება ძალიან არ მიყვარს, იმიტომ რომ მგონია რომ როცა სტუმრები ყავს, მაშინაც არიყენებ. ბევრი სტუმარი როცა ყავს, მაშინაც არიყენებ. და მე უცებ აღმოჩნდება რაღაც. რომ პატარა სივრცე ბევრად უფრო ადვილად ირევა და ძნელი დასალაგებელია, ვიდრე უფრო ჩანს. ხო, რა ვერასოს ვერ პოულობ რაღაცის არის, რომელიც შესაძლოა სადღაც იდეს, ზუსტად ის დროს სადღაც იდო და არ ჩანდა, თვალში არ ხვდებოდა და მე როგორი ვეღარ პოულობ ვერას როს ამისთვის ადგილს. და სტუმრების მე მუდმივად არის ხო რაღაც დიდი გროვა ჭურჭლის, რომელიც უნდა მოწესრიგდეს და აი ყველაზე ძიმე საქმეა ბაკაცის. არა, მთელი თერაპია არის. მე გასწავლი ახლა რა უნდა ქნა. იღებ ამ ჭურჭლის სარეცხ ჟელეს, ძალიან ცოტას ასხავ ხრუბელზე და თან მუსიკა გაკ ჩართული და ესე ნელ-ნელა ნელთვილ წალში ამას რეცხავ. ფანტასტიკური თერაპიაა, ძალიან გამშვენებელი. მუსიკას ერთობა ზოგადად კარგი თერაპიაა. ზოგორ დადებითად თუ დგება ყველა. კი.
ხო, ის რაც შეიძლება რუტინად იქცეს და ქალებისთვის ძირითადად რუტინული სამუშაო. არა, ყოველდღიური ესე თერაპია იყოს, თავს მოვიკლავ. არა, წუწკის ეს ხანდახან აუტანელ საქმიანობა. ბევრს მოგზაურობ. თუ ჩამოგაქხოლმე ყოველთვის შენი სახლისთვის რაღაც დეტალები პატარა ნახეთ სიუჟეტი. კი, ჩამომაქვს, ოღონ ყოველთვის ვაქცევ ყურადღებას, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ისტორია იყოს ამ ნივთის უკან. აი ეს რაღაც უბრალოდ გამოუყენებელი ნივთები, რომელიც უბრალოდ ესე იყიდება ხოლმე სადღაც თქვა სხვა რომელიმე ნებისმიერ ქალაქში, ესე არ ყიდულობ რომ სისულელეები, მოდი ასე თქვა. ფინტი კლუშკები. ფინტი კლუშკები. ხო და ამიტომ ეძებ მუდმივად რაღაცა ნივთებს, როგორც რაღაცა ისეთ რაღაც ფლიმარკეტები, იმიტომ მიყვარს როგორც მშრალ ხიძია ჩვენ. ჩვენი არის. ხო, სუვეძებ ყველა ქალაქში მაგას მე. ხო, თან ევროპულ ქალაქებში ძალიან ხშირად არის ხოლმე და ბევრ ადგილას არის და ამიტომ დიდი არჩევანია უფრო. ხო, აიქიდან რაღაცები ჩამომაგ. ან და რაღაც ბუნებრივი ნივთი უნდა იყოს, აი რაც სიუჟეტშიც იყო ის ქვა, რომელიც ბუნებრივად ძალიან ლამაზია, ვარდის ფორმა აქვს და ესეთია და მორჩა. ხო, ისეთი. შე თვითონ თუ აკეთებ ხოლმე ხელით რაღაცებს? დიზაინერის კეთების მცდელობა მქონდა, მაგრამ კრახით დამთავრდა. ამიტომ მე რაღაც ჩემო მეგობარო, ტექნოლოგია უნდა იყოს, მე როგორც ვიცი, მაგრამ ხო რაღაცა წნიან უცნაურად. თან მაგას მე რაღაც აურა აქვს თავისი და რაღაც შელოცი. არასდროს არ მიცდია სიმართლე გითხრა, საძნებელში არ ჩამომიკიდია, რომ კარგი სიზმრები გამომეჭირა, ამიტომ ვერ ვთქვი, ვერ ვიტყვი, რომ იჭერს რამე სიზმრები. სულ სიზმრებს იჭერს და კარგს უშვებს. ესეთი ლეგენდა. სასა ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოიწონებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, მე მგონი გამონაკლისია, ხო? ხშირია დამოკიდებულებების თვალსაზრისითაც და იმ სივრცითაც, რომელიც ესე ფანტასტიკურად აუთვისებია. და ეთყობა შენს ახალ ძალიან მყუდროა. დამდინდაპატიჟე მოდივარ ზამთრში. ზაფხულში ზამთრამდე შორია. კარგი, შეხახდით. დიდი მადლობა. რეკლამის დრო დავბრუნდებით რამდენიმე წუთში.